სახელითა მამისაითა და ცისაითა და სული საწმიდისაითა. გასულ კვირიაკეს, როგორც გახსნათ, მართლმადიდებელი ეკლესია მოიხსენიებდა პირს მამას ათანასი ათონელს, რომელმაც უპირველესი მნიშვნელობის მონასტერი დააარსა ათონის მთაზე და როგორც გახსოვთ, დედა მისი წარმოშობით იყო ლაზი, ანუ მეგრელი და განსაკუთრებული სიყვარული ჰქონდა ქართველებისთან. Სწორედ ამ მამის მორჩილებაში მივიდა მოგვიანებით დღეს ხსენებული ქართველი წმინდა მამა იოანე ათონელი, რომელიც ითვლება ათონის ივერთა მონასტრის დამაარსებელ უპირველეს მამად. თავის დროზე ერისკაცობაში ის სამეფო კარზე დაწინაურებული პიროვნება გახდა, წარმოშობით იყო არისტოკრატი, ჰქონდა საკმაოდ ღრმა განათლება, ძირითადში საკუთარი თავით მიღებული განათლება, თვითგანათლება ესე ვთქვათ, კარგად იცოდა ბერძნული და კიდევ რამოდენიმე ენა, გარეგნობითაც იყო ახოვანი მშვენიერი წარმოსადეგი და იყო ერთ-ერთი ცნობილი მხედართავარი. მაგრამ მიუხედავად ამ ყველა სიკეთისა, მიწიერი სიკეთისა, შეიძლება რა ამაოება ამის სოფლისა, მან დატოვა ყოველივე ეს, მათ შორის ცოლი და შვილნის, და თვითონ ტაო-კლარჯეთში გადაიხვეწა, დაეყუდა და დაემკვიდრა ოთხთა ეკლესიაში. და აკიქაურ მამებს მოგვიანებით მოსესა და გელასის თხოვა, რომ აღიკვეცათ იგი ანგელოსური სქემით, რაც სიხარულითაც აღასრულეს ამ ღირსმა მამებმა. თუმცა აქ დიდხანს არ გაჩერებულა. ამავე წმინდა მამების ლოცვა-კურთხევით იგი ულუმბოს მთაზე გადავიდა და ერთ-ერთ მონასტერში დაემკვიდრა და ძალზედ მალე წარემატა სულიერი თვალსაზრისით, ისე რომ შურიც და ხდომაც კი გამოიწვია იქაური ბერძენი ბერებისა, რაც არცთუ იშვიათი რამ მოვლენა იყო განსაკუთრებით ქართველთა მიმართ. ულუმბოში იქ რამოდენიმე ქართველ მამასთან ერთად მოღვაწეობდა. ამასობაში ბიზანტიის იმპერატორმა მადლიერების ნიშნად დავით კურუპალაც ჩვენს მეფეს მოუბოძა გარკვეული ქვეყნები. ალბათ მე ვფიქრობ, ეს იყო წარტაცებული ქვეყნები საქართველოსაგან, რომელიც დაუბრუნა მადლიერების ნიშნად, ოღონდ მოითხოვა სამაგიეროდ ბრძევლები. და ბრძევალთა შორის სიმამრმა იოანე მთაწმინდელისა, რომელმაც შეიფარა საკუთარი ქალიშვილი და შვილები იოანესი, აღზრდიდა მათ, მისი ერთ-ერთი შვილი კერძოდ ეფთიმი ძველქართულად მძევლებთან ერთად გაგზავნა ბიზანტიის იმპერატორის ტაზე. და როდესაც ამ ამბავმა იოანეს ყურამდე მიაღწია, იგი დიდად განრისხდა. იახლა იმპერატორს კონსტანტინოპოლში მას საკმაოდ დიდი სახელი ჰქონდა ჯერ კიდევ ვერში და სთხოვა, რომ უფლება მიეცა მისი შვილებთან წარეყვანა ათონის მთაზე. ამასობაში იგი ულუმბოდან, თქვენ იცით, რომ როგორც გითხარი, დიდი შური და ღვარძლი შეხვდა ბერძნებისგან და ესე იგი ღვთისმშობლის მითითები და გულისხმის ყოფით იგი ათონის მთაზე გადავიდა. როგორც აშას ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი წინასწარმეტყველებდა, რომ ამ ღირსი მამის მიერ ძალზედ მნიშვნელოვანი სავანე არათუ მხოლოდ ქართველთათვის, არამედ მთელი მართლმადიდებლური სამყაროსათვის იბერი ღვთისმშობლის სახელობისა დაარსდებოდა და რამოდენიმე ტაძარი აღეგებოდა ამ ადგილას. ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ. ერთი სიტყვით, იახლა ბიზანტიის იმპერატორს გამოითხოვა საკუთარი შვილი და შვილთან ერთად დაბრუნდა ათონს და აქ რამოდენიმე მამასთან ერთად განაგრძო ღვაწლი ათანასე ათონელის მორჩილებაში. გასულ კვირიაკეს თუ გახსოვთ, მე მოგახსენეთ, რომ იმდენად წარემატა სულიერად, რომ უკვე საუბარი იყო მონასტერის იმის თაობაზე, ვინ უფრო მაღალი იყო სულიერებით, ათანასე თუ მის მორჩილებაში მყოფი იოანე. და აი ამ ლოცვის შემდგომ და აი ამ ჟაბაასისა მათ ხეები დარგეს ათანასემ და იოანემ და ვისი ხეც უფრო მაღალი გაიზრდებოდა, ღმერთს ნიშის თხოვეს, ანუ მინიშნება, ამით უფალი მიანიშნებდა, თუ ვინ წარემატა უფრო მეტად სულიერებაში. იოანეს ხე ბევრად მაღალი გაიზარდა, ვიდრე ათანასესი. აბა, რა თქმა უნდა, ბერძნების დიდი შური გამოიწვია და საბოლოოდ თავის გულის მურაზი საუკუნეების შემდეგ აისვლეს. არც თუ დიდი ხნის წინ იოანესაგან დარგული ხე მოჭრეს, ათანასესი დატოვეს იმის მოსასპობად, რომ იოანე მთის წინაშე აღემატა თავის მოძღვარს. იცით რა არის ჩემო საყვარლო, რამდენი ცხეებიც სურთ, იმდენი უჭრიათ, იმდენი ქართული მონასტრები მიუტაცებიათ, შოთა რუსთველის ფრესკები უშლიათ და გადაუხატიათ ხელახლა. ერთი რამ ცხადია, რომ უფალთან არაფერი მსგავსი არ მოქმედებს. მე მაგონდება გასულ კვირიაკესაც მოვიგონე, როდესაც ფერიცვალების სახით დიდება იხილეს უფლისა მწერვალმა მოციქულებმა, გზაში უკან მობრუნებულები დავობდნენ, ვინ იყო პირველი, ვინ უკანასკნელი. მე ჩემი თავი და ბუნებიდან გამომდინარე მიფიქრია, მე რომ ეს მენახა, ალბათ არანაირი სურვილი მიწიერი პაექრობის და პირველობის აღარ გამიჩნდებოდა. ვიდრე დას პეტრეს დაემართა, რომ თავდავიწყებაში შავარდა, ალბათ ჩემთაირი ბუნების კაცისთვის, მე ვფიქრობ, ჩემ გულში სამუდამოდ გაგრძელდებოდა ეს თავდავიწყება. ყოველივე აზრს დაკარგავდა, ყოველივე საძულველი დახტებოდა ეს სოფელი და რაც მასშია, და სწორედ ამას გვასწავლის ეკლესია, მოიძულო ეს სოფელი და რაც მასშია, და შეიყვარო უკეთესი და უმჯობესი უფალი ღმერთი თავისი წმინდა ძალებით.
da se ciuri sa supevli. Tanu sicot hleșive, am feganis mokalake, bișevipne, se ciuri mokalake, ne urs Pavle Mociculi amos, a vi se pistoneși. Bolos gan schat de bara, tu meuret mosuli șemdgom, da se ciuri sa supevlși. Bolos gan jram de bara. Fegnere bi sa sa sulistin, tu rapasi, movaleova, misia da danișule babs, Iberias, Iberielta, da ce însminda eclesias. Este albi gurgune, voila magati igus, ca da unatilon visat surt. De orice cartele biseti amake bivartrum, sul, cihnași unavihot, sul dezebi unacen, rom, gulișe musuleba, movipo, datugox, upeșe vinarciunul. Pentru ce ne bune vas, ce se gargat, vinicnus. Și roborski patara, upirate s-o mogoce, mașinile taustnuit, amovihere holme, da, sinandule și masa scargat, rațmi vaccinet. Hesul este tak ninevulia cartele halhim. Rudesa sugure, med, erti cartel tagani, va analize, va ambocrom, tu arăți inam zgoli, ce ne eri, samu damu tahi hoceba piri sa gan mitisa. Dar merg tot hot, când taneta, dar trebuie să ne vul, cartel mamebs, rom, ca si matlisa, dar ca ce șmarite bisa, ahut ginos rugor suțin carteles. Rad smeu picru, ti smadli tase sa sudeba. Egebis, gademete bulie, ce minatkome. Egeb, metadre, araketil mosurnes, Kibliana ta svoje sma shemi situe me majica ma svitui. Tis nebita da karnahi che ikna ahali sahe plichodel Mariamisa. Shen harvenahi sa codebuli, romeli saris metoki iveris kolac mida plichovli schatisa. Vidre is chati mobzandeba, atonuri cina sarmetuelebit iveriaš, dato evsra atons. Manam dis, shen harvenahi schati, ucinatruz, rugurs natli semeli erdrus, Kriste Matskovars, da ucinatruz aratu chatis dabruneba, saramet maleve iknebara meoret, didebi dabruneba uplisa, თავად უფლის მოსვლას დედამიწაზედან მათ შორის საქართველოში განშად ცოცხალთა და მკვდართა და ეს ხატი როგორც შესავალს ვთქვი მნიშვნელოვანი არა მარტო ქართველობისთვის ჩვენი ეკლესიისთვის ივერიის ღვთისმშობელი არამედ მნიშვნელოვანია საყოველთაო აზრით რადგან ეს ხატი გადაჭარბების გარეშე შეიძლება წინასწარმეტყველების საფუძველზე იყოს არის მამხილებელი ანტიქრისტესი რატომ და როგორ როდესაც ათონური წინასწარმეტყველებით ეს ხატი დატოვებს ათონს მეფსეულად უნდა დატონ წმინდა მამებმა, ღირსმა მამებმა, ათონი, შეინარჩუნონ აღთქმა, არ გატეხონ აღთქმა მონოსტობისა, როგორც წავიდნენ სადაც სურთ. რადგან ძალზედ მალე, როდესაც ეს ხატი ივერიისაც წოდებული დატოვებს ათონს, როგორც თქვენ იცით, არაერთხელ გვითხამს, ზათქითა და მიწისძვრებით ჩაიძირება ხმელთაშუა ზღვაში, რაც გაფრთხილება იქნება მთელი მართლმადიდებლური სამყაროსათვის, რომ ანტიქრისტე უკვე გამეფდა. ეს ხატი იქნება ამგზით მამხილებელი ანტიქრისტესი. Da ის წინააღმდეგობას გაუწევს ანტიქრისტეს სულს და მსოფლმხედველობას იქ სადაც ბოლო ჟამს დაივანებს, ვის სახელსაც უკვე 9 საუკუნეა ატარებს, ივერიაში, ანუ დღევანდელ საქართველოში. რადგან როგორც არაერთხელ გვითხავს, ამ ხატის აქ მობრძანება ერთ-ერთი უნიშნულოვანესი ფაქტორი იქნება საიმისთვის, რასაც ჩვენ დღეს ივერიის გაბრწყინებას უწოდებთ და არ კი ვიცით წესიერად, რაში მდგომარეობს ივერიის გაბრწყინება. Მაგრამ ვიდრე ეს მოხდება, თქვენ კარგად იცით, რომ Lazare საქართველო უნდა მომკვდარიყო, აკი მოკვდაკიდეს. Lazare საქართველო უნდა აკრულებულიყო და აკი ყავს. Სნეობრივი თვალსაზრისით და არა მარტო სნეობრივი გაგებით. Და Lazare საქართველო უნდა აღდგეს მკვდრეთით. Პეტრეს, პავლეს, იოანეს და დების, მართასა და მარიამის შუამდგომლობით, ანუ რწმენით, იმედით, სიყვარულით და სიკეთის სულიერი და ხორციელი სახით. Ანუ ამ სათნოებებით Pirat piradat შეიმყობა კლავას ქართველიერი რაც იქნება საწინდარი ფთიური მოწყალების ეგარდამოსვლისა ქართველებზე და საქართველოზე და რაც შედეგად მოიტანს ივერიის გაბრწყინებას და ერთი უნიშნულოვანესი ფაქტორი მას ივერიის ღვთისმშობლის აქ დაბრუნება მერმე იოანე მახარებლის სესხოვანი ქადაგებით აქ გამოჩინა ეგებ ჩვენ შორისაც არის უკვე და ემზადება უკანასკნელი ქადაგებლობისთვის რადგან ყოლა წმინდა სამების სახელზე სამგზის უნდა იქადაგებოდეს საქართველოში წმინდა სახარება ეს აღასრულა ფიურმა განგებულებამ ჯერ ანდრია მოციქულის სახით მერმე წმინდა ნინოსი და უკანასკნელ იოანე მახარებლის სახით და გარდა ამისა ერთ-ერთი უნიშნულოვანესი კიდევ რაც მოხდება ეს არის სამღვდელოების განწმენდა და განკვეთა ჩვენი წიაღიდან უღირსი სამღვდელოებისა რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი რადგან ხშირად გვითქვამთ ქრისტიანული კანონის მიხედვით სამღვდელოება ძალა ეკლესიისა. Და როდესაც სამღვდელოება არ დგას თავის სიმაღლეზე და შაფლულია უნანელად სოდვებში, მრევლის დაკნინებულია და ქრისტეს სხეულსაც უპობა შეპარვია. Თავის თავში ის უპოლველია, ძველ ქართულად თქვა ქრისტეს სხეული, როგორც პავლე მოციქული ამბობს, რადგან იგი იდუმალი სხეულია ქრისტესი და ქრისტეს სხეული ყოლა წმიდა არის. Მაგრამ ვაი მას, ვინც ეცდება სენი შეხაროს ქრისტეს ამ წმინდა სხეულს.
თქვენ იცით რომ სანჟელის ყველაზე უკიდურესი და უსაშინელესი ზომა ეკლესიაში ეს არის ანათემა განკვეთა სავსებით ეკლესიიდან და ქრისტიანობიდან. ანუ როდესაც ესა თუ ის პიროვნებანი თუ პიროვნება და ჯგუფი დასი მასაკოლილი უკვე ცდილობს გახსნას ქრისტეს წმინდა სხეული, რა ხდება? ადამიანურად რო ვთქვათ, ქირურგიული ჩარევა და მათი სავსებით მოკვეთა ეკლესიიდან. აი ეს მნიშვნელოვანი ფაქტორები, ივერი ღვთისმშობლის გამოჩენა, იოანე მახარებლის გადაგება, სამღვდელოების აღორძინება, რომელსაც შეემატება არაქართველი სამღვდელოებას უკანასკნელ შავს. Სწორედ მაშინ პირველ ყოვლისა, როდესაც ივერი ღვთისმშობელი დაბრუნდება ივერიაში და მერმე რუსეთშიც იქნება საყოველთაო დევნა სარწმუნოების, მას შემდეგ რაც თავად რუსეთი დაკნინდება, დაიშლება, დაპატარავდება და ერიესე საბოლოოდ დაეცემა ცოდვებში. Და იქამდე რომ მათი მღვდელმთავრები შეიტანენ ერთ-ერთ უპირველეს დოგმაში, სწავლებაშიც კი ეკლესიისა, ქრისტეს აღდგომისა და საერთოდ აღდგომის ჭეშმარიტებაში. რადგან პავლე მოციქულიც ამბობს საუკუნეებით ადრე, სამე თუ არ წამს ქრისტეს აღდგომისა, უაზროა ჩემი სარწმუნოება. ფასი არა აქვს და აზრი არა აქვს. ქრისტე აღსგან მკვდრეთი და ყველას თანა აღადგენს, ვინც ირწმუნებს მასში და შეუდგება წმიდა და უბიწო ცხოვრებით. იმის გამო რომ იოანეს პირადი მაგალითით, მისი ასკეტური წმინდა ცხოვრებით და იქ მყოფი ქართველი მამებისა, უამრავი ქართველი შეეძინა ათანასე დიდის ლავრას მონასტერს, საჭიროება დადგა რომ ქართველები ცალკე გასულიყვნენ. მანამდის იოანე მთაწმინდელმა აღაშენა იოანე ღვთისმეტყველის სკიტი, არც ეს არ არის შემთხვევით. მათ უწყოდნენ იოანე მახარებელი შვილობილი რომ იყო ღვთისმშობელ მარიამისა, რომლის წილხდომიც იყო ივერია და ერი ქართველთა და ივერიელნი საზოგადოდ. ივერიელში მოიაზრება, ვინც ივერის ეკლესიის წევრი, არამარტო ქართველები, ქართველი მართლმადიდებლები, არამედ ყველა არაქართველი, რომელიც ამ ეკლესიის წევრი არის. ისინიც ამ გაგებით არიან ივერიელები და ეს მისია, რაც არის ამ ეკლესიაზე, არის თანაბრად თითოეულ მათგანზე, მიუხედავად ეროვნებისა, ერთ აღსარებლობის შემთხვევაში და გამოისობით. ერთი სიტყვით თავდაპირველად იოანე ღვთისმეტყველის სკიტი აღაშენეს და ქართველი მამები იქ გადავიდნენ. მე ვგულისხმობ ადამიანურად უწყირა ბერძენთა თვისება, მედიდურობა, იმპერიული აზროვნება და სხვა, რომ ალბათ შურისა და სხვა მიზეზებისა გამო, არამარტო გამრავლების გამო, ქართველები იძულებული გახდნენ, რაზედაც აკურთხა კიდე სათანასემ, მათმა მოყვასმა, რომ ცალკე სკიტში გასულიყვნენ. თუმცა ხელმწიფებრივად სასულიერო ხელისუფლებით ისინი ისევ ათანასეს მორჩილებაში იყვნენ და საბოლოოდ მათი გამოყოფა მოხდა მაშინ, როდესაც დაარსდა ივერთა მონასტერი. ეს კი შემდეგნაირად მოხდა. იმ ხანებში საბერძნეთის მცირეწლოვან უფლისწულებს ბასილსა და კონსტანტინეს და დედასამარცა დედოფალსა აღუჭანტა ერთ-ერთი იმ დროის ცნობილი მხედართმთავარი ბარდას კლიაროსი. იმპერიის დიდი ნაწილი დაიპყრო და თავად უფლისწულებს სიკვდილის საფრთხე ემუქრებოდა. შეშინებულმა დედოფალმა იოანე თორნიკე, რომელიც იმხანად ჩასული იყო უკვე ათონის მთაზე მახარებლის კიჩში ქართველებთან და აღკვეცილი იყო ბერად, მოუხმო თავისთან როგორც უწინ ცნობილ მხედართავარს სთხოვა დახმარება და წერილი თვისი გაატანა მას ქართველთა მეფე დავით კურუპალატთან. აწერილშიაც იგი დახმარებას სთხოვდა დავით კურუპალატს. დავით კურუპალატმა სიხარულით მიიღო როგორც იოანე თორნიკე, ესეთ მისგან მოტანილი წერილი. მან სასწრაფო შეკრიბა მხედრობა რიცხვი 12000, პასპეტის თანამდებობით, ძველი თანამდებობით აღუდგინა რა იოანე თორნიკეს, ჩაუყენა სათავეში და წარგზავნა ბიზანტიაში და ძლევა მოსილი გამარჯვება მოიპოვეს ბარდას კლიაროსს. და პირველ ყოვლისა თავად ბერძენი ისტორიკოსები აღნიშნავენ, თუ ესეც არ ამოშალეს, მათ შვევიათ უმადურობიდან გამომდინარე ბევრი სიკეთის ამოშლა, თუნდაც ივერის მონასტერს ვახსენებ, ფეხს არ ადგმევინებენ ქართველს. ასე იგი არაჩერებენ მონასტერში და საერთოდ შეიძლება მოსალოცათაც არ მიგიღონ. ასეც ხდება, რაც ყოველად გაუგებარია ქრისტიანული ზნეობიდან და სწავლებიდან გამომდინარე. სადღა მოყვასის სიყვარული. მაგრამ ადამიანური ღვარძლიანობა და ანგარიშიანობა მათში როგორ ჩანს, მათ სარწმუნოებაზე მაღლა დგას. ამიტომაც აი როგორც დღეს აბოვიკითხეთ დიაკვნის პირით გენეცარეთის ტბაზე პეტრე რომ შეშინდა და ჩაძირვა იწყო ტბაში და ამხილა უფალმა მცირედ მორწმუნეობისათვის, ასევე მცირედ მორწმუნეობას დაუწუნებდი მე თუნდაც დღევანდელ ბერძნებს, რომლებშიც ეროვნული და ნაციონალური სჯამოს ზეციუსსა და ქრისტიანულს. შეიძლება არ მოვიგონო გასულ პირასკი მოვიგონე, მაგრამ სათქველი ითხოვს, როდესაც ჩვენი პატრიარქი 200 წლის ჩასული იყო ათონის მოსალოცად, მათ შორის რა თქმა უნდა და პირველ ყოვლისა ივერთა მონასტრისა ტრაპეზობის შანს პატრიარქმა, როდესაც ჩვევია წინდახედულობა და ეგრეთ წოდებული დიპლომატიური საუბარი, ფრთხილად და ძალიან რბილად დაზინა თავის საუბარში ბერძნების და მამასახლისის მისაბართი პირველ ყოვლისა, რომ კარგი იქნებოდა რომ 200 ქართველი ბერიც იბრძოდეს ივერთა მონასტერში ივერიიდან. სახეც კი შეეცვალათ, მე ნაკურები მაქვს ეს დოკუმენტური კადრები. გაღიზიანდნენ,
განრისხდნენ, უბრალოდ პატრიარქის წინაშე გადმოფრქვევა მოერიდნენ, თავი შეიკავეს, როგორც სიტყვიან, მაგრამ ეს კითხეს, რომ ეს ყოვლად შეუძლებელი იყო არსებული ტიპიკონის მიხედვით. Წმინდა მამები, რომელმაც დაგვიარეს ეს მონასტერი, სწევენ და შეაჩვენებენ ყველას, ვინც ტიპიკონს შეცვლიდა მონასტრისას, რომელიც შეცვალეს კიდეც. ერთ სიტყვით, თავაზიან ფორმებში მეტნაკლებად უარი უთხრეს ჩვენს პატრიარქს. პატრიარქმა გაიღიმა და მისთვის ჩეული სიბრძნი დაზინა. თუმცა გარა არც ეგ არის აუცილებელი. Aki male atonuri წინასწარმეტყველებით ივერის ღვთისმშობელი თავად დატოვებს ათონს და დაბრუნდება საქართველოს. Ესე იგი, თქვენ არ გინდათ იწვიოთ სამართლიანობის გრძნობიდან და ისტორიული სამართლის გამომდინარე ქართველი ბერები, თავად დაგტოვებთ ივერის ღვთისმშობელი. Აი დღეს გაბრიელ ქართველის სცენებაც არის, ვინც გამოასვენა ეს ხატი. ქართველმა სვათაშორის და არა ბერძენმა, თუმცა რიცხობრივად ბევრად აღემატებოდნენ ბერძნები და არამხოლოდ ბერძნები ცხოვრობდნენ. ღვთისმშობელმა გამოცხადებით გამოუცხადა წმინდა მამებს, რომ მისთვის სათნო იყო მხოლოდ და მხოლოდ გაბრიელ ქართველის შემდგარი იყო, როგორც ხმელზე წყალზე და გამოებრძანებინა ეს ხატი. იგიაო მხოლოდ ღირსი მიერქვა შემი ხატი. Მე არ გაინტერესებს, რომ ამდენი არაქართული მონასტერი იყო და მხოლოდ ივეროში მობრძანდა. ეს მარტო ისტორიულად კი არ მოხდა. ეს წინასწარმეტყველებაც არის. უკანასკნელ ზავზე, ივერის გაბრწყინებაზე და ასე შემდეგ ამჯერად ამ განხილვას აღარ მოხვევი. Ერთი სიტყვით, როდესაც უდიდესი წვლილი შეიტანეს რა ამ გამარჯვებაში, დავით კუროპალატს დაუწყო ფერთი ნალაფარი ივანე თორნიკემ. დავით კუროპალატმა არ მიიღო ნალაფები და შესწირა ათონის მთას და სთხოვა, რომ ქართველებს სავანე აღეშენებინა, რადგან მან იცოდა, რომ ქართველებს დიდი ხნის წადელი ჰქონდათ, რადგანაც მათი რიცხვი დღითით ხე მატულობდა და სკიჩი მახარებლისა ვეღარ ეტეოდნენ, რომ აღეშენებინათ თვისად მონასტერი. ბიზანტიის უფლისწულებმაც და დედოფალმა სიხარულითა და მოსწრაფებით მისცეს უფლება, რომ ქართველებს აღეშენებინათ, ისე როგორც კონსტანტინოპოლის პატრიარქმა. ამის შემდგომ ძალზედ მალე ამ დიდძალი საგანძურით ნალაფებით აღაშენეს ეს მონასტერი. და არა მარტო მონასტერი ივერთა, არამედ მრავალ სხვა არაქართულ მონასტრებსაც შეეწინნენ, რაც რა თქმა უნდა დავიწყებულია სრულიად შეგნებულად. თუმცა ჩვენს ისტორიაში ამან მოაღწია. ეგ კი არა, ჩემო საყვარელო, ათონზე რომ მიდიხარ, ათონელი მამების საფლავსაც კი არ გაჩვენებენ. აი ვთხოვეთ, რომ ივანე თორნიკეს ჯაჭვის პერანგი ეჩვენებინა თაყვანისცემისთვის. უარი განაცხადეს სასტიკი. საერთოდ ათონზევე ამბობდნენ ბერძენი მამები, რომ ყველაზე მეტი სიწმინდე არის ივერთა მონასტერში. ხოლო ჩვენ რა ვნახეთ სხვა მონასტრებში და რომ წარმოვიდგინეთ კიდევ რა შეიძლება გვენახათ, რა ყოფილიყო, აღმოჩნდა, რომ ყველაზე მეტი სიწმინდე სწორედ ივერთა მონასტერში იყო. მე ვფიქრობ, ყველა ეს სიწმინდეები, ყველა ეს წმინდანები მეუხათ უდგანა საქართველოს დღეიდელა დღემდე. ადამიანური ლოგიკიდან გამომდინარე, ყოვლად ალოგიკური არის, რომ საქართველო დღეს არსებობს ჯერ კიდევ როგორც სახელმწიფო და არსებობს ქართველელი. ესე იგი, არ ყოფილა ბოროტგანსასტელები და დამპყრობნი, რომელსაც საქართველოს მიწაზე არ გადაევლოს. კარგად ამბობდა ჩვენი პატრიარქი ეფრემ მეორე, ქართული მიწა სადაც არ უნდა აიღო და მუჩი ხელი მოუჭირო, ყველგან სისხლი გაუვა, რადგან გაპოხიერებული არის ჩვენი წინაპრების სისხლითა და ძვლებით. მრავალტანჯული ქართველი ერისა და საცოდაობა არ არის, ხშირად მკითხულობ არა რიტორიკისთვის, რა თქმა უნდა, რომ ასეთი ერი ასე უსახელო დაიღუპოს სწორედ მაშინ, როდესაც მოახლოვდა უფლის დიდებით დაბრუნება დედამიწას. მე ვფიქრობ, რამდენადაც არსებობს ეს გადმოცემა და წინასწარ, ეგ არასდროს არ მოხდება. არასდროს არ მოხდება. საქართველოში არ დაილევიან წმინდა მამები. ისინი, ვისი წინამძღვრობითაც უფალი, როგორც ჩვენი პატრიარქი ხშირად ამბობს, სამშვიდობოს გაიყვანს ქართველებსა და საქართველოს. ის რაც დღეს ხდება, უბრალოდ დამაფიქრებელი უნდა იყოს ჩვენთვის. ერთნი საბოლოოდ გვარდებიან ქართველთაგან, მეორეთში პირიქით იღვიძებს ქართული სული. რამდენადაც ალოგიკური არ არის ეგ. რადგან სწორედ ტანჯვაწამებაში მოგქონდა ჩვენ წინაპრებს ჩვენი ქართული სული და მსოფლმხედველობა ქრისტიანული. ერთი სიტყვით აღაშენეს დიდებული მონასტერი. და სწორედ ამ ხანად მოხდა გამოცხადება. კერძოდ მამებმა და არამარტო ივერიელმა მამებმა იხილეს და რამოდენიმე დღე და ღამე იხილებოდა ნათლის სვეტი, რომელიც ღამე როგორც ცეცხლის სვეტი შანდა დაშვებული ციდან ხმელთაშუა ზღვაში. რაკიხა ეს გაგრძელდა რამოდენიმე დღის განმავლობაში, ნავში დასწრნენ ქართველი და არაქართველი მამები და თვისი ნავები შესურეს ზღვაში. როდესაც მეტნაკლებად მიუახლოვდნენ, აღმოჩნდა, რომ ეს იყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი, რომელიც არაძლევდა საშუალებას, მიკარებოდა რომელიმე მას. რაც უფრო ღრმად მიცურავდნენ, უფრო ღრმად შედიოდა ხატი, რომელიც არაბუნებრივი, წებუნებრივი კანონებით ფეხზე იდგა ზღვაზე და არიზერებოდა. ამის შემდგომ დაბრუნდნენ და ქართველი მამები ლიტანიობითა და მარკვით, შუაღამეანის ლოცვებით, შეჰვედრეს უფალ ღმერთსა და ღვთისმშობელ მარიამს, გამოეცხადებინა თუ როგორ მოქცეულიყვნენ ამ შემთხვევაში, რაკი რა ხატმა არ მიიკარა არავინ. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი მარიამი თავად გამოუშტა ქართველ მამებს და ამცნო, რომ მისი ნება იყო და მხოლოდ იგი იყო ღირსი,
Gabriel Cartwell, რომ შემდგარ იყოს გლასი, როგორც ხელსა და გამოებზანებინა მირქმით ეს სასაუთმოქმედი ხატი. Და მართლაც, როდესაც Gabriel Cartwell-ს ახსენს, რომელიც განთქმული იყო მამათა და როგორც ქართულ მამათა შორის თავისი განდეგილური მემდუმარე და ასკეტური ცხოვრებით და რომელიც საფხულობით მაღალ მთის ნაპრალებში იხწოდა ხოლო ზამთრობით და ძალიან კაცი ზამთარიც სათონზე ჩამოდიოდა ხოლო ქართველთა სავანეში თუმცა ამ დუმარებას იგი არ ტოვებდა და ასკეტური ცხოვრების ეს აი ამ მამას ამცნეს რომ ღვთისმშობლის ნებით და ღვთის განგებულებით სწორედ მას უნდა გამოეტანა მირქმით ხატი ღვთისმშობელ მარიამისა მანას მორჩილებისთვის და ლოცვით წმიდათა მამათა ლოცვა ხო უფლისა და ღვთისმშობელ მარიამის მიმართ და შედგა ზღვაზე როგორც ხმელზე ხატი აღარ შესულა ზღვის სიღრმეში არამედ გაჩერდა იგი გაბრიელის წინაშე რომელს თაყვანისა მას მირქვა ძველ ქართულად ისწავლეს გულში ჩახუტებას გულში ჩაკრას აიღო მირქვა გულში და ლოცვით გამოაბრძანა იგი ნაპირზე და სადაც პირველად დაასვენა ეს არის ივერთა მონასტრის პირდაპირ სანაპიროზე სანაპიროსთან მეყოფილვა ჰქონდა ეს სიხარული ივერთა მონასტრისა სადაც დაასვენა ხატი წყარო მამოშკეფა უკვე 900 წელიწადიან და მეტი ეს წყარო დღეინდელად დღემდის მოედინება არის ათონური წინასარმეტყველება როდესაც წყარო დაშრება ესე იგი ბერებმა უნდა დატოვნათუნე ანუ ივერის ღვთისმშობელის უწინ დატოვებს ათონის ნახევარკუნძულს. რა თქმა უნდა, ეს უდიდესი სიწმინდე, რელიქვია, სასაუთმოქმედი ხატი ქართველ მამაებმა ყველაზე მათი აზრით და ეს ასეც არის, წმინდა ადგილას დაასვენეს, შეასვენეს საკურთხეველში. მაგრამ ხო ისაოცრებავ, როდესაც დილით მოვიდა კანდელაკი და სურდა კანდელი აენთო მის წინაშე, ხატი იქ აღარ აღმოჩნდა. შეშფოთებულმა მამებმა ძიება დაიწყეს, თუ სად შეიძლებოდა ხატი ყოფილიყო, ან ვინ იკადრა და გამოასვენა კურთხევის გარეშე ხატი საკურთხევლიდან და ამასობაში მათ თვალი კიდეს, რომ კარიბჭესეთ იყო ხატი დასვენებული. მათ უმეცრებით იფიქრეს, რომ ვიღაცამ ფითნებურად მოიმოქმედა ეს და ორჯერ და სამჯერ შეასვენეს რა ხატი საკურთხეველში, კვლავ კარიბჭესეთ დახვდათ. Da bașinga gamoeșcă da ღვთისმშობელი მარიამი ათონელ ქართველ მამებს და ამცნო რომ თქვენ კი არ უნდა დამიცვათ მე არამედ მე მოვედი იმად რომ თქვენ დაგიცვათ და დაგიფაროთ და არამხოლოდ თქვენ არამედ ყველა ეს ათონელი მამები და არამხოლოდ ამ სოფელში არამედ მერვინდელ ცხოვრებაშიც კი და ვიდრე ეს ხატი იქნება დასვენებული ივერთა მონასტერში მანამდეს მადლი და წყალობა ძისა ჩემისა არ მოაკლდება მას აი რამხელა სასულები არის მთელი საქრისტიანოსი დღემდის არის ჩვეულება 900 წელიწადია ეს ტრადიცია არსებობს ოცივე მონასტრის წინამძღვრის კურთხევით მიდის მორჩილი ყოველცისმარე დილას ივერთა მონასტერში და ნახულობს არის თუ არა ხატი ადგილზე მერე თქვენიცით რომ ეს ხატი წინასარმეტყველებს წინასარმეტყველური კანდელებია ქართველი მამის შეწირული კანდელი იწევს არაბუნებრივ ბრუნვას როდესაც დიდი კატაკლიზმები და უბედურებები არის მოსალოდნელი დედამიწაზე როგორც იყო სპეტაკში დამანგრეველი მიწის ვრამ ერადის ომი, თუ წარმოიდგინეთ თქვენ, ეს მნიშვნელოვანი რამ არის. რა მოხდა? ერადის ომი დაიწყო მესამე მსოფლიო ომის, ზოგი აზრზე არ არის. სინამდვილეში ეს გონია მორიგი რაღაც ფრაგმენტი მსოფლიო პოლიტიკური და სხვა სამხედრო ცხოვრებიდან. მაგრამ ეს ომი ხო ხედავთ, სულ სხვა ხასიათის არის. ძალიან გველური პოლიტიკა არის, ებრძვიან ტერორიზმს და პირველი ტერორისტები თავად არიან სინამდვილეში. საბოლოოდ მაგალითად ერაც რა მოუდეს, რომ იგი ამზადებდა და ჰქონდა დიზელი ქიმიური იარაღი. მე მინდა დავზინო რომ ატომური არ ქონდა. დავიწყოთ თქვენგან განიარაღება. თუ მაინც და მეც ამაზეა ლაპარაკი. გასაოცარი რაღაცა მოხდა. ამ მიზეზით რომ ქიმიური იარაღი ქონდა დაიწყეს ომი, სინამდვილეში დაიწყო მესამე მსოფლიო ომი გაბატონების მიზნით, ურიებისა დედამიწაზე მასონებისა. თავად ვაშინგტონის დედაქალაქის გარეუბანში დიძალი, აი სწორედ იმ პერიოდში მოხდა, როცა ომი დაიწყო, დიძალი ქიმიური იარაღი აღმოაჩინეს. მაშინ მე ამბიონზე ვიყურე, მოდით ახლა დავარტყათ ვაშინგტონს. თურმე ყოფილა უფრო მეტი ქიმიური იარაღი. რა თქმა უნდა, ეს მიაჩუმათეს, თუმცა ინფორმაციამ გაჟონა, მიაჩუმათეს და ომი გააგრძელეს. ერაყში მოყვა ეს ავღანეთი, ავღანეთი დაიპყრეს იმავე პერიოდში, ახლა ლაპარაკი არის ირანზე და საბოლოოდა ერთი სიტყვით, მე მის თქმა მინდა რომ ეს ხატი არის სასაუთო, თითმისი კანდელები წინასარმეტყველებენ. იქ ორნაირი კანდელებია, ერთი მსოფლიო მოვლენებზე, მეორე ადგილობრივ კატაკლიზმებზე, უბედურებებზე, წინასარმეტყველებს. ესეც მიანიშნებს რამდენად მნიშვნელოვანია ეს ხატი. და მარტო იმით კი არა რომ ანტიქრისტეს მამხილებელია და ბერებს გააფრთხილებს, არამედ იმითაც რომ ივერეში დაბრუნდება და ივერის დაბრუნების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი სწორედ ამ ხატის აქ დაბრუნება იქნება. ვიდრე ეს ხატი დაბრუნდება, ასეთი არის ღვთის კურთხევა, რომელიც ჯერ ასრულდება. მე არა მათი ძალაუფლება ვხდელს რომ გავსე კურთხევა. შეიძლება ამ ტაძარში გავსე ეს კურთხევა.
Pisa da ftishovlis nebit shen kharvenakhis khatmas sruliya sakartvelovna moiaros da tu shesadzlebele chveni dagarguli mitsebis. Ar vici es utsmindesma itsis, aritsis, svachoris me vapirebt tserili mivtsero da aramarto amasdan dakavshirebit. Danarcheni neba misia. Mertva misis gulisman. Mas aps es zalaupleba gases angvari lotsakulis aris sruliya sakartvelos katolikos patriarkhi, anu mas aps andria motsikuli chveni ganmanatslebeli motsikuli stori madli da khelmtsipeba. Dedamitsase. Vertis nebare, mod e amestuisat zvilo se tuketo satmu, aptisatvis ahsrundes es inasarmetqvelebas. Am khatma moiaros sruliat sakartvelo. Da es khati dagteba sore diveris ftishovlis ak dabrunebas. Ames momse mravali chventagani gakhteba, imetro vatsleulebi da saukunebis sulats araris darchenili. Akhlos vi ars Ivane ftismetqvelis chveni uganastani ganamatlebis inasarmetqvelubi sitqvebi rom vikhmaro. Ase da amgvarat es khati davanebuli ikna karibcheze da chota mogvianebi tsminda mamebma Caribcesat, mas aghushenes, tsire eklesia, sadats ghindelat ghemdis aris dasvenebuli es minda khati. Tu gmertis neba ikneba tavat ptishovel Mariamisa da ai atonze vfikro metki tsasulas. Tumsa imderi khelonuri ragatsebi gach uamravi. Ai rogorc ert-erti komediante khumrovda khome rusetshi momitane tsnoba rom es namdvilat aris tsnoba. Anu khelonurat gikvnian barierebs rom ar gakhvidet. Da ra ari mizezi vkitkhe ert madgas tanamshovel. Kves rom rom ar darche ik Samușaut, me, mamarcili, dar ce samușaut? Sirițuile ar arime, rom atunze mi-i divar, musalo, sada ai se traga să scadrulot. Me, mine pe bulivar u pauze. Zalian, mă dume bulivar, au reseț mi-i dau tua. Sau, a, tisne ba, dar ce vei, acas cu tisne ba, arista. Bolos, da, bolos, mama Gabriel Taneta, tot a gaubedeva, mi aravaris, mama, vitui, a care ești, ce mi-i atunis, ce mi-i Ierusalimit. Are, i-ați visabil, o să tavad male mobizan de bac, patriarhi sa arivos. Saiatul Mogzaurul Batsarmi, tundas Piligrimul, Magram Rudisas, Adgil Zemihual, Inhela Madliga, Demodeșenzero, Mere Picro Gulshiro, Hirda, Esualeba, Es Mogzaurul Ba, Es Taugada Saulebida, Paterakebi. Sa Mogit Hetro, Cermain Smova Herhet, Amhatan, Taujdomeli, Tadawehada. Șelkhov, Hescenebul, Sminda Mamevs, Ioanes, Gabriel, Krepsi, Tuela, Atonelda, Kartel Mamas, Ara Kartel, Bulshemat Gevars, Sakartelos, Bedisas. Rom ჩვენში აღორძინებული იყოს წინაპართა სული. Რაითა ერთობით ამ სოფელში და ზესთა სოფელში, ზეციურ იერუსალიმში, ზეციურ საქართველოში ვადიდებდეთ საუკუნო თუკუნისამდე მამასა და ზესა და სულსაც წმინდასა. ამენ.